ძალიან დაღლილი ვიყავი. აი ძალიან დაღლილი. ხა საკრებულოს ბოლოს წინასწარმა იყო და არაჩვეულებრივ რომ უნდა ყოფილიყავი და მე კიდე ისეთი დაღლილი ვიყავ, თან სკოლიდან მოდიოდი, აი გამოფიტული ბავშვმა კანცე გამოძროს რომ მეტყვი და მოვედი და დავინახე. მისი ნახო ყოველას ხარხარდა რა თქმა უნდა. ის ხომ ალტერნატიული თვითმართველობის ვიცემერია და ყველა იმედის თვალით უმზერდ. მის ყოველ სიტყვას დიდი გულისხმობით ისმენე, ითვალისწინებენ, რადგან იგი უკეთესი მომავლის მომავალია. თავიდანვე რაღაც უცნაურობა დამეჭირე მასში. უფრო თავდაჯერებული და უფრო თავდაჯერებული იყო და ხელში თან გასაღები ეჭირა. რაც იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთი თვია თანამდებობაზე და უკვე მაგარი დაბრწანდება. უთო ახალ-ახალ ფასი აქვს. არადა სიგანდულეში საწყალი და გაუბედურებული ხალხის ფუნდებით ნამდვილ მანქანას დაარაგარებს. ესეც არაფერი. ვისხედავ საუბრობით თუ როგორ დამყარებოდით ჩვენს დედაქალაქს. მოგესალმებათ სტრიქის შედეგებს, რაც ჩვენი დედაქალაქი. ამიტომ გვინდოდა რომ ჩვენი წვლილი შეგვეტანა რამენადერად მის დახმარებაში. იდეები არ ჩერდებოდა, მოდიოდა და მოდიოდა. განვიხილავით ზოგს, ვითხრებით, ზოგს ვარყოფდით, მან კი ბრძანა, უცებესი აფეთქებულად. უბრალოდ დაიკიდეთ ერთებაო. აი, აქ უკვე შეუძლებელი იყო აღფრთოვანების სამომავლო და აი ჯერ ალექსიკა თმართა ჩემო. მე გულთან მიტანილი ამბავი, ბაიმი ამდენი ტკივილი ხალხს უჭერს და ის კიდევ როგორ საუბრობს. ფიქრობთ, როცა მოსახლეობა გინდობა და მის მანდატს განდობს, ელემენტარული საუბარი უნდა ეწოდა და მათი განჭირება გულთან ახლოს უნდა მიიტანო. დავთვლი, რომ მას არაფერი არ აინტერესებს გარდა მოსახლეობის ფულებისა და საკუთარი ფულებისა. მაგრამ ბატონებო, ვისაც გონიათ მასეთი საუბრები და წამოძახილები ჩორსაყვარს ვერ მოგართვით, ნურას უკაცრავად. ხალხს არ ძინავს და გქონდეთ მათი გამოძების შიში. პატრიცებით თქვენი ერთგული აღმოჩენა. თათო, ხეიც როგორ მოყარხარ და კი არ მაიძებს ამ პოზიციაზე, მაგრამ ნუ ხა პია კონტა გამეკეთებიათ. და ფაქტია შეხეთ მე როგორ მოყარხარ ხო და გული არ დაწყდეს. ხო და მე იარაღი დამადეს და ესე წოც ეს უნდა ჩაწერო. ვინდა გადო? ვინდა არ მიწნე ხო და ის ისო დათო მე და შენი ცნო აშკარად სხვისთვის მე მე მეტყვით. ხო და ისა რა ქვია? ხო და ისა რა ხაცა კარგია. კიტო მაგმაღლა ხო და ძალიან მოყვარხარ და მარტო შენ კი არა ყველა ძალიან მოყვარს და ძალიან დიდ უსარმაზა წარმატებებს გისურვებთ და ვიდა რომ ცხოვრებაში ძალიან წარმატებული იყოთ მარტო შენ კი არა და თო აი ყველა ყველა ჩვენი მეგობარი და ხშირად შევხვდეთ ხოლმე ერთმანეთს და ესეთი პოსტები ხშირად წეროთ ხოლმე გული კერგვეთ ესე ვთქვი